ეკონომიკის სამინისტროში ადასტურებენ, რომ დავით ვარდიაშვილი სახელმწიფო ელექტროსისტემის დირექტორის მოვალეობას ასრულებს. ვანო ზარდიაშვილი კი შვებულებაშია. BMG-ის სამინისტროში ასევე უთხრეს, რომ ვარდიაშვილი ელექტროსისტემის დირექტორის მოადგილედ დაინიშნა, თუმცა როდის დაინიშნა გაზის ტრანსპორტირების ხელმძღვანელი ამ თანამდებობაზე, ან ვინ ჩაანაცვლა ხელმძღვანელის პოსტზე, ამ კითხვებზე სამინისტროში არ პასუხობენ. ვარდიაშვილი რომ ამ ეტაპზე მოვალეობას ასრულებს, ეს CMEK-ის თავმჯდომარემ დავით ნარმანიამაც დაადასტურა. თუმცა განაცხადა, რომ არ იცის დატოვა თუ არა ვანო ზარდიაშვილმა თანამდებობა. პრემიერ-მინისტრი აცხადებს, რომ სახელმწიფო ელექტროსისტემის ხელმძღვანელის პოზიციიდან ვანო ზარდიაშვილის გათავისუფლების საკითხში თავად არ ჩაერევა და ეს გადაწყვეტილება ეკონომიკის სამინისტროში უნდა მიიღონ. ირაკლი კობახიძე ასევე აცხადებს, რომ ის სახელმწიფო ელექტროსისტემაში ვანო ზარდიაშვილის საქმიანობას დადებითად აფასებს და ამბობს, რომ მისი დამსახურებით ელექტროსისტემამ დიდი თანხები დაზოგა. BMG-ის ინფორმაციით სახელმწიფო ელექტროსისტემის დირექტორმა ვანო ზარდიაშვილმა თანამდებობა დატოვა. გადადგომის შესახებ განცხადება ვანო ზარდიაშვილმა პარასკევს 31 აგვისტოს დაწერა და ამჟამად ოფიციალურად შვებულებაშია. ეკონომიკის სამინისტროში ზარდიაშვილის ელექტროსისტემიდან წასვლას ჯერჯერობით არ ადასტურებენ, თუმცა BMG-ის ინფორმაციით უკვე გადაწყვეტილია, ვინ შეცვლის ვანო ზარდიაშვილს. ელექტროსისტემის დირექტორის პოსტს საქართველოს გაზის ტრანსპორტირების კომპანიის მოქმედი დირექტორი დავით ვარდიაშვილი დაიკავებს, რომელიც ამ პოსტზე 2025 წლის შემოდგომაზე დაინიშნა. ამასთან დაკავშირებით მიიღება გადაწყვეტილება უშუალოდ ეკონომიკის სამინისტროში. ერთ-ერთი რამ შემიძლია გითხრათ, რომ ვანო ზარდიაშვილის ხელმძღვანელობით ელექტროსისტემაში ძალიან ბევრი რამ გაკეთდა. ჩვენ ამას არაერთხელ გვისაუბრია, უამრავი თანხა დაიზოგა მისი ხელმძღვანელობით ელექტროსისტემაში. ძალიან ბევრი პროექტის ოპტიმიზაცია მოხდა, რის საფუძველზეც სახელმწიფო ეკონომიურად ახორციელებდა შესაბამის პროექტებს. შესაბამისად მე მხოლოდ დადებითი შემიძლია თქვა ვანო ზარდიაშვილთან დაკავშირებით. მისი საქმიანობა მთლიან პერიოდის განმავლობაში იყო წარმატებული. დანარჩენი ეს მისი გადასაწყვეტია, ეკონომიკის სამინისტროში მიიღება ეს გადაწყვეტილება და რა თქმა უნდა ამაში მე არ ჩავერევ. საქართველოს განახლებადი ენერგიის განვითარების ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე გიორგი აბრამიშვილი ადასტურებს, რომ სახელმწიფო ელექტროსისტემის ხელმძღვანელმა ვანო ზარდიაშვილმა თანამდებობა დატოვა. ელექტროსისტემის მრჩეველთა საბჭოს წევრი გიორგი აბრამიშვილი ტელეკომპანია ფორმულასთან აცხადებს, რომ ზარდიაშვილი საკუთარი სურვილით გადადგა. ახლა კუთვნილ შვებულებაშია და შვებულების დასრულების შემდეგ წავა. განაცხადა აბრამიშვილმა. ჟურნალისტის კითხვაზე, უკავშირდება თუ არა CMEK-ის ანგარიშს ელექტროენერგიის მასშტაბურ გათიშვებზე ზარდიაშვილის გადადგომა, გიორგი აბრამიშვილი პასუხობს, რომ არ იცის. საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის ხელმძღვანელის ცვლილება სექტორისთვის მოულოდნელი აღმოჩნდა. ამის შესახებ მცირე და საშუალო ჰესების ასოციაციის ხელმძღვანელი აცხადებს. გიორგი მარგებაძის შეფასებით ვანო ზარდიაშვილი ძალიან კარგი ხელმძღვანელი, საქმესა და პრობლემების მოგვარებაზე ორიენტირებული ლიდერი იყო. კითხვაზე გახდა თუ არა შესაძლო გადაყენების მიზეზი ბოლო პერიოდში ქვეყანაში მომხდარი მასშტაბური ავარიული გათიშვები. მარგებაძე პასუხობს, რომ მისთვის ზუსტი მიზეზი უცნობია და მსგავს გადაწყვეტილებაში სექტორი ჩართული არ ყოფილა. რაც შეეხება ელექტროსისტემის ახალ ხელმძღვანელს, ასოციაციის თავმჯდომარე მას წარმატებებს უსურვებს და ხაზს უსვამს იმ დიდ პასუხისგებლობას, რაც ამ პოზიციას ახლავს. მცირე და საშუალო ჰესების ასოციაციის ხელმძღვანელის შეფასებით, ელექტროსისტემა ქართულ ენერგეტიკაში საკვანძო უწყება, რომლის წინაშეც უმნიშვნელოვანესი გამოწვევები დგას. მართლა წარმოდგენა არ მაქვს, რატო გადააყენეს და რატო შეცვალეს. მართლა წარმოდგენა არ მაქვს და გავუყურებდა ყველა. ის გაჩერებული პროექტები, რომელიც იყო მეთაურების რომელიც დაიძრა და დაძრა. მაგის გარდა კიდევ ბევრი პროექტები არის, რომლებიც გააიაფეს, ხო? ანუ მუშაობდა რა კაცი, რა ვიცი. ახალ ხელმძღვანელს ესე პირადად არ ვიცნობ, თუმცა ბევრი კარგი მსმენია მასზე. ელექტროსისტემა არის ძალიან ასე ვთქვათ საკვანძო უწყება არის ქართულ ენერგეტიკაში და ძალიან ბევრი საქმე ელოდება. შოუის ტრაგედიიდან 3 წლის თავზე ირაკლი კობახიძემ განაცხადა, რომ სახელმწიფო ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რათა მომავალში მსგავსი ტიპის საფრთხეები თავიდან იყოს არიდებული. როგორც მან ჟურნალისტებს განუცხადა, 3 წლის წინ მომხდარი ტრაგედია მთელი ქვეყნისთვის მძიმე დარტყმა იყო და კიდევ ერთხელ მიუსამძიბრა დაყოფილთა ოჯახებს. ირაკლი კობახიძის თქმით, სახელმწიფოს მთავარი ამოცანაა მომავალში მსგავსი ტრაგედიების პრევენციისთვის ყველა აუცილებელი ღონისძიება გაატაროს. ცნობისთვის 2023 წლის 3 აგვისტოს კურორტ შოუში ჩამოწორულმა მეწყერმა
30-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე მიცხოვრდა. სტიქის ზონიდან მაშველებმა 210 ადამიანის ევაკუაცია მოახდინეს. გარემოს ეროვნული სააგენტოს პირველადი დასკვნის მიხედვით დამანგრეველი მეწყერი რამდენიმე გეოლოგიური და ჰიდრომეტეოროლოგიური მოვლენის თანხმოთრამ გამოიწვია.Ederful სამძიმედ არ ქონდა თაობთა ოჯახებს. თითოეული ჩვენგანისთვის ეს ხო უდიდესი ტრაგედია და რასთავარია ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის რომ მომავალში წინასწარ იყოს ყველაფერი გაკეთებული იმისათვის რომ თავიდან იყოს არიდებული მსგავსი ტიპის ტრაგედიები ამ მიმართულებით კონკრეტულად პლანური პროცესების კუთხით სამუშაოები ჩატარდა შეცვალ კომპანიასთან ერთად და არის წინასწარი კვლევის შედეგები სახელმწიფო გააკეთებს ყველაფერს იმისათვის რომ მომავალში თავიდან იყოს არიდებული მსგავსი ტიპის საფრთხეები. ეს უდიდესი ტრაგედია ჩვენი ქვეყნისთვის და პირველ რიგში დაღუპულთა ოჯახების საკითხი გამოთქვას სამძივარს მართლაც 2026 წლის ივლისში საქართველოში წლიური ინფლაციის დონემ 5.5% შეადგინა. აღსანიშნავი, რომ წლიური ინფლაცია შენელდა. ივნისში ეს მაჩვენებელი 5.8% იყო. წინა თვესთან შედარებით კი დეფლაცია დაფიქსირდა და ინფლაცია -0.4% იყო. საქსტატის თანახმად, თლიურ ჭულში სურსათი და უალკოჰოლო სასმელების ჯგუფში ფასების შემცირდა 0.9%-ით, რაც თვის ინფლაციაზე -0.3% პუნქტით აისახა. წლიურ მაჩვენებელში კი გაძვირების ყველაზე მაღალი ტემპი ტრანსპორტის ჯგუფში დაფიქსირდა, სადაც ფასები 14.2%-ით გაიზარდა. წლიურ ინფლაციაზე მნიშვნელოვანი გავლენა ჰქონდა სურსათისა და უალკოჰოლო სასმელების ჯგუფსაც, სადაც ფასები 4.9%-ით არის გაზრდილი. გარდა ამისა, წლიურ ჭულში 8.3%-ით გაიზარდა ფასები საცხოვრებლის, წყლის, ელექტროენერგიისა და აერის ჯგუფში. აღსანიშნავია, რომ ეროვნულმა ბანკმა მიმდინარე წლისთვის საშუალო ინფლაციის პროგნოზი გაზარდა. თუ 17 ივნისს გამოქვეყნებული მონეტარული პოლიტიკის ანგარიშით ცენტრალური ბანკი მიმდინარე წლის საშუალო ინფლაციას 4.9%-ის დონეზე ელოდებოდა, 29 ივლისს გამოქვეყნებული გადაწყვეტილებით პროგნოზი 5.2%-მდე გაზარდა. როგორც ცეფში განმარტავენ, ახლო აღმოსავლეთში გეოპოლიტიკურმა დაძაბულობამ ენერგორესურსების საერთაშორისო ფასების მერყეობა გაზარდა, ამასთან კონფლიქტის გახანგრძლივების შემთხვევაში ენერგორესურსების გაძვირების არაპირდაპირი ინფლაციური ეფექტების რისკებიც იზრდება. უახლოეს მომავალში აგროსასურსათო პროდუქტების გაიაფების ტენდენცია მოსაოდნელი არ არის. ამის შესახებ ფერმერთა ასოციაციაში აცხადებენ. როგორც ასოციაციის თავმჯდომარის მოადგილე რატი კოჭლამბაზაშვილი განმარტავს, გლობალური ინფლაციური პროცესები, გაძვირებული საწვავი და მზარდი თვითღირებულება ის ძირითადი ფაქტორებია, რის გამოც საქართველოში აგროპროდუქტებზე ფასები არ შემცირდება. კოჭლამბაზაშვილის განმარტებით, სურსათის ფასი პირდაპირ არის დამოკიდებული როგორც შიდა, ისე საგარეო ფაქტორებზე. მისი თქმით, მსოფლიოში არსებული ტურბულენტური გარემო საქართველოზე განსაკუთრებით მწვავედ აისახება, რადგან ქვეყანა დიდწილად არის დამოკიდებული იმპორტზე, როგორც საბოლოო პროდუქციის, ისე წარმოებისთვის საჭირო დამხმარე საშუალებების ნაწილში. ამასთან ასოციაციის ცნობით გაზრდილია მუშახელის ანაზღაურება და კომუნალური სერვისების, წყლისა და ელექტროენერგიის ფასი. რთული კლიმატური წელი კი დამატებით რისკებსა და ხარჯებს უქმნის ფერმერებს. ასოციაციის შეფასებით ფერმერს მოუწევს უკვე გაზრდილ თვითღირებულებას დაამატოს თავისი მოგების მარჟა. წელს იგივე ფერმერებისთვის გაიზარდა როგორც დიზელი, გაიზარდა მოსახლეობის ფასები, გაიზარდა სერვისები, ძირითადად მიღებულია მათ შორის მუშახელის დადი ტენდენციით ხასიათდება, უკვე ბოლო წლებია თვითღირებულების შემცირების ტენდენცია არ არსებობს და იმისათვის რათა ფერმერმა ასე ვთქვათ ღირსეულად გაყიდოს თავისი პროდუქცია, მას მოუწევს რომ თვითღირებულებას დაამატოს თავისი მოგების მარჟა და ისე გაყიდოს კაი შემთხვევაში და ამიტომ ამ მიმართულებით რა თქმა უნდა თვითღირებულება გაზრდილია შესაბამისად ან გაზრდილი ფასით უნდა გაყიდოს ფერმერმა ან თავისი მოგება უნდა შეიცვალოს. შიდა ფრენებზე სახელმწიფომ აკეარს ხელშეკრულება კიდევ გაუხანგრძლივა. შესყიდვების სააგენტოზე გამოქვეყნებული დოკუმენტის მიხედვით აეროპორტების გაერთიანებამ შეპესე აკეარ ჯორჯიასთან 2018 წლის სექტემბერში დადებული ხელშეკრულება ისევ გაახანგრძლივა. ამჯერად 2026 წლის 31 დეკემბრამდე, თუმცა განახლებული ხელშეკრულებით შიდა ფრენების საავიაციო საწავის გაძვირების გამო მთავრობას 6.9%-ით გაუძვირდა. თუმცა როგორც აკეარ ჯორჯიას ფინანსურმა და ადმინისტრაციულმა მენეჯერმა ირინა მღებრიშვილმა
ხელმძღვანელმა BMG-ს უთხრა, მომხმარებლისთვის ბილეთის ფასი და მიმართულებები არ იცვლება. შესაძლებელი რეისის ღირებულების გაზრდა განპირობებულია საერთაშორისო და მათ შორის საქართველოს ბაზარზე საავიაციო საწავის ფასის არსებითი ზრდით დაახლოებით 200%-ით და საწავის ფასის მზარდი ტენდენციის შენარჩუნების პირობებში მიმწოდებლისთვის შეუძლებელს ხდის არსებული ფასით მომსახურების მიწოდებას. აღნიშნულია დოკუმენტში. აღსანიშნავია, რომ მთავრობამ საწავის ფასთან დაკავშირებით ეგრეთ წოდებული ჩამკეტი მექანიზმიც აამოქმედა. კერძოდ შეთანხმების მიხედვით გაზრდილი ტარიფები 2026 წლის 1 ივნისიდან ამოქმედდება. იმ შემთხვევაში, თუ ნატახტარის აეროდრომზე საავიაციო საწავის 1 ლიტრის ფასი 2 ლარსა და 40 თეთრს გადააჭარბებს, იმ შემთხვევაში, თუ საწავის ფასი 2 ლარსა და 40 თეთრს არ აღემატება, ანაზღაურება წინა პერიოდის ტარიფით განხორციელდება. რაც შეეხება ფასებს, ნატახტარი მესტიის რეისის ფასი 80 ლარია, ნატახტარი ამბროლაურის რეისის ფასი კი 50 ლარს შეადგენს. ნატახტარიდან ბათუმში გაფრენა 125 ლარი ღირს, ხოლო მესტია ქუთაისის რეისის ფასი 50 ლარს შეადგენს. გასტრონომიული ტურიზმის ბიზნეს ასოციაციის თანადამფუძნებელი ქეთი კვიჭიძე ამბობს, რომ გასტრონომიის სააგენტოს ხელმძღვანელად დანიშნულ ლევან ქარუმიძეს არ იცნობს. დარგის წარმომადგენელი აღნიშნავს, რომ სააგენტოს დაფუძნებამდე კერძო სექტორიდან დარგობრივი ასოციაციების წარმომადგენლებს, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლებთან კომუნიკაცია ჰქონდათ, თუმცა მაშინ ახალი სიპის ხელმძღვანელის შერჩევის კრიტერიუმები არ განუხილავთ. ქეთი კვიჭიძე მიიჩნევს, რომ სააგენტოს მუშაობის პროცესში დარგის წარმომადგენლები აქტიურად უნდა იყვნენ ჩართულები. მისივე თქმით, მნიშვნელოვანია, რომ პირველ რიგში ქართული ადგილობრივი პროდუქტების განვითარება დაიწყოს. ცნობისთვის, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სისტემაში ახლად შექმნილი სიპის გასტრონომიის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარედ ყოფილი დეპუტატი ლევან ქარუმიძე დაინიშნა. ნამდვილად მანამდე კითხვები დაგვისვეს, შევხვდით, რამოდენიმე ასოციაცია ვიყავით და იყო ჩვენთან კომუნიკაცია კონსულტაცია. ანიშნვასთან დაკავშირებით არანაირი კონსულტაცია არ ყოფილა, არცი დეპარტამენტი გასტრონომიის სააგენტოში არ ვიცი, 10 დეპარტამენტი უნდა იყოს. 3 მოადგილე რადგან ეყოლება და 10 დეპარტამენტიდან მეტის მოთხოვნა გვექნება ჩვენ რომ მართლა ვიმუშაოთ ჩვენი დარგის განვითარებისთვის. შემოbrunება უკრაინის მიმართ. ასე აფასებენ ზელენსკის ამერიკაში გამართულ ვიზიტს, რომელიც ოვალურ ოფისში მომხდარი ინციდენტის შემდეგ ნამდვილად წარმატებული გამოდგა. პოზიტიური შეხვედრა ტრამპთან და დიდი უმრავლესობით სენატში მხარდაჭერილი სანქციების კანონპროექტი, რომელიც მიღების შემთხვევაში ყველაზე მძლავრი სანქცია იქნება რუსეთის წინააღმდეგ, რაც კი ტრამპის ადმინისტრაციას დაუწესებია. უკრაინის მიმართ სკეპტიკურად განწყობილი ადმინისტრაციის შემოbrunება ბოლო პერიოდში კიევის წარმატებას უკავშირდება. უკრაინა, რომელიც წლების განმავლობაში დასავლეთს რუსეთის შემოსავლის მთავარი წყაროს გადაკეთვას თხოვდა და ომის მეოთხე წლისთავზეც ვერ შეძლო ევროპამ რუსულ ნავთობზე უარი ეთქვა, ახლა უკრაინამ თავად მიიტანა იერიში რუსეთის ნავთობგადამამუშავებელ ქარხნებზე, რის შედეგადაც ერთ-ერთ უმსხვილეს ექსპორტიორ რუსეთს ახლა თავად უწევს ნავთობის იმპორტი. შემოbrunება მაინც და მაინც ახლა ამ კვირაში არ დაწყებულა და ცოტა ადრე დაიწყო პრინციპში, როდესაც უკრაინის მხრიდან ზუსტად ეს დრონების საკითხი გამოჩნდა და მეორე მხრივ, როდესაც ირანთან დაკავშირებით ყველაფერი გახდა ნათელი იმ კუთხით, რომ რუსეთის დახმარება ირანის მიმართ, რომლის წინააღმდეგაც ამერიკის შეერთებული შტატები ღია ომშია, როგორც ჩვენ უკვე ხედავთ, რუსეთი ამ შემთხვევაში, რომელიც ხელს უშლის ახლა თავისთავად ძალიან ღიად უშლის ხელს ირანში წარმატების მიღწევაში შეერთებულ შტატებს და დონალდ ტრამპს, რა თქმა უნდა, ტრამპი აი ამ ჩემი ტრისტერი, ჩემი მეგობარიას ნაწილში ეხმარება და უკვე ცდილობს, რომ ძალიან ღიად იყოს მხარდამჭერი უკრაინის. ვაშინგტონში ვიზიტი ზელენსკიმ ტრამპთან შეხვედრით დაიწყო. მართალია შეხვედრის შემდეგ მედიასთან კომენტარი არ გაკეთებულა, თუმცა ზელენსკიმ იქსე დაწერა, რომ შეხვედრაზე პატრიოტის ტიპის რაკეტების საკითხიც განიხილეს. კარგი შეხვედრა მქონდა პრეზიდენტ ტრამპთან ოვალურ კაბინეტში. მადლობელი ვარ ყველაფრისთვის, რასაც ერთად ვაკეთებთ უკრაინელების სიცოცხლის დასაცავად და მშვიდობის მისაღწევად. უპირველეს ყოვლისა პრეზიდენტ ტრამპს მიუსამძიმრე ლინდსი გრემის გარდაცვალების გამო. ის უკრაინის ნამდვილი მეგობარი იყო. პრეზიდენტთან განვიხილეთ პატრიოტის გადამჭერების წარმოების ლიცენზიები და ზოგიერთი სხვა იდეა, რომელიც შეიძლება დაგვეხმაროს. ასევე ვისაუბრეთ დიპლომატიაზე. მნიშვნელოვანია დიპლომატიური პროცესის გააქტიურება. ჩვენი გუნდები შეათანხმებენ შემდგომი კომუნიკაციის დეტალებს. მადლიერი ვარ შეერთებული შტატების მტკიცე მხარდაჭერისთვის. უფრო მოკლე იყო ზელენსკისთან შეხვედრის შეფასებისას ამერიკის პრეზიდენტი. ჩემთვის დიდი პატივია უკრაინის პრეზიდენტ ზელენსკისთან შეხვედრა. ბევრი საკითხი იქნა განხილული, შეხვედრამ ძალიან კარგად ჩაიარა.
უკრაინის პრეზიდენტის ვიზიტის მთავარი შედეგი მაინც სენატში გარდაცვლილი სენატორის ლინცი გრემის მიერ მომზადებული პროექტის მხარდაჭერა იყო. 86 ხმით 12-ის წინააღმდეგ ასეთი იყო პროცედურული კენჭისყრის შედეგები. ზელენსკი კენჭისყრის დროს სენატში იმყოფებოდა, ის ასევე შეხვდა 60-მდე სენატორს ორივე პარტიიდან. პროექტით, რომელსაც გრემის საპატივსაცემლოდ მისი სახელი უწოდეს, სანქციები უნდა გაფართოვდეს რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენლების, ბანკებისა და სხვა საფინანსო ინსტიტუტების და ეგრეთ წოდებული ჩრდილოვანი ფლოტის წინააღმდეგ. კანონპროექტი პრეზიდენტს ასევე უფლებას აძლევს 100%-იანი გადასახადი დააწესოს იმპორტზე იმ ქვეყნებიდან, რომლებიც რუსეთისგან ყიდულობენ დიდი რაოდენობით ნავთობსა და გაზს, ან მათ სანქციებისთვის გვერდის აულაში ეხმარებიან. პროექტს წარმომადგენთა პალატის მხარდაჭერა სჭირდება და მერე პრეზიდენტმა უნდა მოაწეროს ხელი. რესპუბლიკურმა პარტიამ ფაქტობრივად მთლიანად დაუჭირა მხარი ამ კანონპროექტს და მხოლოდ ერთადერთი რენდ პოლი იყო ის მისი მოწინააღმდეგე, რომელიც გაცხადებული ეგრეთ წოდებული ლიბერტარიანულ ფრაქციას ეკუთვნის. შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ როცა სენატში არის ესეთი 80%-ზე მეტი მხარდაჭერა, ის ქვედა პალატაშიც ძალიან დიდი პრობლემა, ანუ რაღაცნაირად უპრობლემოდ გავა, მარტივად რო ვთქვათ, რესპუბლიკურ პარტიამ მთლიანად დაუჭერს ხარს თითქმის ალბათ და დემოკრატებიც დიდი ალბათობით ხარს დაუჭერენ. უკრაინის პრეზიდენტი ასევე დაესწრო ლინცი გრემის დაკრძალვის ცერემონიას, რომლის გარდაცვალებამაც უკრაინა ვაშინგტონში ყველაზე გავლენიანი მოკავშირის გარეშე დატოვა. გრემთან ერთად კანონპროექტის თანაავტორი დემოკრატი რიჩარდ ბლუმენტალია, რომელიც ამბობს, რომ რუსეთის საწინააღმდეგო კანონპროექტის მიღება გრემის ხვაწლის მხარდაჭერა იქნება. უკრაინის ბრძოლა ჩვენი ბრძოლა. ამის განსაკუთრებულად სჯეროდა ლინცი გრემს და ამრწმენი ცხოვრობდა ეს კენჭისყრა წინ გადადგმული ნაბიჯია წინ კიდევ დიდი გზა გვაქვს გასავლელი, თუმცა ეს ადასტურებს, რომ ამერიკელი ხალხი უკრაინის გვერდით დგას. ჩვენ ვიდგებით უკრაინის გვერდით იმისთვის, რომ შევაჩეროთ სისხლიანი ფულის დენა, რითაც რუსეთის სასტიკ ინტერვენციას და ხოცვა-ჟლეტას აფინანსებს და პუტინი ვაიძულოთ მოლაპარაკების მაგიდასთან დაჯდეს მშვიდობის მისაღწევად. სწორედ ამიტომ მე და სენატორმა გრემმა ეს კანონპროექტი დიდი ძალისხმევით შევიმუშავეთ. ამ პროექტის საბოლოო დამტკიცება ლინცი გრემის ხვაწლის დაფასება იქნება. სამხედრო სფეროში დახმარების გარდა უკრაინისთვის ამერიკა რუსეთთან მოლაპარაკებებშიც ძალიან მნიშვნელოვანია, მით უფრო ახლა, როცა თავად პუტინის უახლოესი მოკავშირეები გამოდიან ომის დასრულების მოწოდებით. ხოლო უკრაინა დრონებით თავდასხმით ცდილობს რუსეთი მოლაპარაკებების მაგიდასთან დასვას.